არ შემოგთავაზებთ. გაიჩვენება! დაიწყო, აძლევს. შორიდან ტრიველა! თავიდან ვკიმიო. ბაზილია. მაკო სავარაუდოდ და ბრავა მივარდა. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ შო და 1-1-ზე ფეხბურთს. საოცარი ემოციები, ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება, გამოაგზავნეთ განაცხადი. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეო მოიწონეთ. ჩემს ჩაცმულობაზე ასეთი მაგარი Adidas-ის ეკიპირება ჩამაცვა Sports Space Georgia-მ. ძალიან დიდი მადლობა. ონლაინ მაღაზიაა და ახალგაზრდა ბიჭი არის და აუცილებლად გამოიწერეთ Facebook-ზე, დაუკავშირდით თუ რამის შეძენა გსურთ და მადლობა. რაც მთავარია, ჩვენი მონაწილეები, ყველას მოგესალმებით. ახლა კი რაღა დაგვრჩენია, სიამოვნება მივიღოთ და შო და 1-1-ზე ფეხბურთი დავიწყოთ. ეს ბურთი გვაჩუქა D10 აკადემიამ, ბაჩას მადლობა. ევროპის საკვალიფიკაციო ნათამაშები და დაამშვენებს შო და 1-1-ზე ფეხბურთს ნამდვილად ეს ბურთი. ახლა კი ბიჭები დავიწყეთ პირველი მეოთხედფინალი. წავიდა კოპალას შეტევა. ნახოთ რა შეუძლია კოპალას, აბა თუ გავა დასარტყმეზე. ფრთხილად და ყურადღებით გავიდა დასარტყმეზე და ბრალო აქ პირველი გოლი შემოგთავაზა ყოჩაღ. ბიჭები ეს შო და 1-1-ზე ფეხბურთი აქ მომზადებული უნდა მოხვიდე ძმაო. შორიდან და ბრავო! 1-1-ია, ნახოთ პირველი ნახევარფინალის თუ გამოვლინდება. კოპალას კაი გასვლა და აქ ჩვენი მეკარე რომმა ჩაერთო საქმეში. რაო რომას ყოჩა კაი ბურთი აუღო და გადაარჩინა, მაჭარა გადაგვირჩინა. არ ვიცი, მეც მინდა მომზადება და შო და 1-1-ზე ფეხბურთის თამაში, იმედია. მაჭარა რა კარგი იყო, საღო ძმა. კაი ბიჭები არიან, როგორც ყოველთვის სპორტსმენები. 25 ნომერია კოპალა, 25 ნომერია. ნახოთ რა შემოგთავაზებს. აქედან თამაშზე მიდის და ბრავო მეკარე, ბრავო თემო დაგვიბრუნდა. ჩვენი მეკარე, შო და 1-1-ზე ფეხბურთის მეკარე დაგვიბრუნდა. პატარა ტრავმა ქონდა, მაგრამ აგე შოდაში ემზადება ძმა. სეზონი დაამთავრა. რა ერთობა, სიამოვნებს ფეხბურთი. ბოლო წუთებია, დაღლილები ვარ თან, მიდი. ბოლო წუთებია, ვთამაშობთ ეგრევე და ო! თურმე მოტივაცია უნდა ძმა აქ. ბოლო წუთები და ბაჭა, კაი ბიჭი ხარ ძმაო, გენაცვალე, წარმატებები. ტორფინა გვესტუმრა შო და 1-1-ზე ფეხბურთში. გენაცვალე ძმაო. ტორფინა და გიო შემდეგი მეოთხედფინალი და წავიდა ბიჭები, აბა. ვიცნობთ კარგად ტორფინას, გიოს შესაძლებლობებიც ვნახოთ აბა და ბრავო, კაი ჩვენება იყო. კარგად დაუბზრიალდა და შეგიძლია, აგრძელებ ძმა, აგრძელებ. ვაგრძელებთ. შორიდან ტრიველა! ბრავო, ტორფინა გაცოცხლდა. როგორი გოლი იყო მეგობრებო? ბრავო ტორფინას 1-0-ია. წავიდა, ვნახოთ გიო ჩაერთვება, უკვე სწრაფად შეუტია და აქ სისწრაფეში უკვე უპირატესობა აქვს. წავიდა ტორფინა შეტევა. ნახოთ ტორფინა თუ გაიტანს გოლს, გადასული არის ნახევარფინალში, მივიდა კარგი ახლო. ოპა, კაი ცრუ მოძრაობა, მშვიდად აქ. ბრავო, თავისი. ო, და აქ რომამ გადაარჩინა. გიო, გაფსპორტზე დარეგისტრირებული ხარ? გუშინ დარეგისტრირდი? ნახოთ აბა შენი ვიდეოები აგვიტვირთე მერე რა, როგორ თამაშობ, სად თამაშობ, რას თამაშობ, ნახოთ. და ნახოთ აბა გიო თუ გოლს თუ შემოგთავაზებს. ბრავო! და აგვიტვირთავს გაფსპორტზე ალბათ ამ გოლს. მაყურებელს ვკითხოთ ჯერ აბა 1-1-ია მეგობრებო და ორამდე გავაგრძელოთ თუ სამამდე? სამი, კიდე ორი. დღეს მეგობრებო მეორე ადგილოსანსაც დავაჯილდოვებთ Sports Space Georgia-დან და ბრავო! რა კარგად ჭკვიანურად ტორფი. გიოს გულშემატკივრები თუ ყავს, არ ვიცი და ბრავო და თუ გაიტანს აბა ო, აქ ახალი მეკარე ყავს შო და 1-1-ზე ფეხბურთში. ახალი მეკარე ყავს ლუკა. წავიდა, ავსახოთ ყველაფერი კადრებად, დავწეროთ ისტორია საქართველოში. შო და 1-1-ზე ფეხბურთი გაფსპორტთან ერთად მეგობრებო. ტორფინა ნახოთ რა შემოგთავაზებს. დაიწყო. და მაგრამ გიო, მაგრამ კაია, ძალიან რთულია აქ.. ბრავო, ძალიან რთულია გაუმკლავდი ასეთ სრულ მოძრაობებს და არ წამოეგო, მაგრამ გიოს დაცვა დასაფასებელია. წავიდა გიო. ნახოთ რა შემოგვთავაზებს. ო, კაი სრულ მოძრაობები იყო და შეუძლია და ბრავო, გიო. 2-2. ო, დაიძაბა. ორფინალს გულშემატკივრები გამოუჩნდნენ. ნახოთ. ორფინალს გულშემატკივრები თამაშობ. ო, კაია. კაი სრულ მოძრაობები, გავიდა და ბრავო! გილოცავთ ორფინ ნახევარფინალში გადასვლას. გიო, გენაცვალე ძმაო, კაი, მართლა კაი ბიჭი ხარ. გენაცვალე წარმატებები. ლუკა და პეტრე. აი მოდი გავამცნევოთ მეგობრებო და ცოტა შევქნათ ხმაური რა. წავიდა ლუკინიო, მაშინ ლუკინიო შევარდათ ძმას. ლუკინიო წავიდა, ლუკინიო პეტრეს წინააღმდეგ. თამაშობ, ლუკინიო, პეტრე თამაშობ. ო, კაი ჯახია. წავიდა პეტრე, პორტუგალია ბრაზილიის წინააღმდეგ. პეტრე კაია, პეტრეს კაი ცაცია აქვს. ო, ბრავო პეტრე. ყოჩა. ლუკინიო, წავიდა ლუკინიო. ბრავო ლუკინიო! თამაშობ. ო, კაი დაცვა იყო და აქ პეტრეს შოდას გამოცდილება აქვს, ეტყობა, რომ შოდაში ნათამაშებია და სწრაფად ჩაერთო უკვე რა. კაი ტაქტიკა. აუ, ნახოთ ლუკინიოს თავდაცვა უნდა. ორ გოლამდეა ჯერჯერობით, კი. ნახოთ, ლუკინიომ თავი უნდა დაიცვას. პეტრეს გულშემატკივრებიც ყავს და ნახოთ აბა რას იზავს ლუკინიო. საინტერესო ბიჭია ლუკინიო და ოინე! წავიდა ლუკინიო. ბრაზილია. შორიდან გადაწყვიტა. წავიდა პეტრე. 1-0-ია. გოლი უნდა პეტრეს, ლუკინიოს თავდაცვა უნდა. ბრავო! და მიულოცოთ გადასვლა პეტრეს. ილოცავ ძმაო, ბრავო, ლუკინიო. კაი ბიჭი ხარ, პოტენციალი დავინახე. წარმატებები და კიდე გიხილავ შოდა 1-1-ზე ფეხბურთში. შემდეგი მეოთხედფინალი მარდალა და ირაკლი დამყოფი არის შოდა 1-1-ზე ფეხბურთში და მარდალა დაიწყებს შეტევით. წავიდა ვნახოთ მარდალა როგორი ბიჭია. კარგად ააბურთა აშკარად და ბრავო, ყოჩა. შოდა 1-1-ზე ფეხბურთში თავიდანვე ძალიან ჩართული უნდა იყო, ფაქტიურად 1-1-ზე ძალიან რთულია ყოველთვის და ბრავო ირას სრულ მოძრაობები! ბრავო ირა! რა კაი გოლი გვანახა ძმა. 1-1-ია და მე მგონი სამამდე უნდა გავუშვათ, ხო? რას იტყვით? ჯობია, კი, წავიდა, გავითამაშეთ. 1-1. ნახოთ, ბრავო, მარდალ, კაია. ბრავო, სო. საინტერესოა. ო, რა კარგად გაიგდო და ბრავო, ირაკლი. 2-1, ირა, აგვიტვირთავ გაპსპორტზე ამ ვიდეოს. ნაცვალი, აბა. ნახოთ მარდალა რა შემოგთავაზებს. კაი ჩვენება! უაუ! რა კაი ბიჭია მარდალა. ყოჩა. 2-2 და მაგარი წვრილია ძალიან. მეგობრებო, აი ასეთი მაგარი ბოტასები და სპორტულები მაჩუქა Sports Face Georgia-მ, აუცილებლად მიწერეთ, გამოიწერეთ, ძალიან მინიმალურ ფასებში გამოგიწერთ და რა ვიცი, დავეხმაროთ ახალგაზრდებს და დავეხმაროთ მათ, ვინც შოდა 1-1-ზე ფეხბურთს დაუდგება და მიცემს შესაძლებლობას, რომ ბევრი შეჯიბრი გაკეთდეს საქართველოში. ნახოთ, ბოლო გოლი არის, ვინც გაიტანს. გადასულია და ვაიმე, რა კაი მომენტი იყო და რა სეივი შემოგთავაზა. ბოლო გოლი არის, აქ ნახოთ რა შემოგთავაზებს. ირა, მშვენიერი გასვლა. ბრავო, ბიჭო, კაი ჩვენებები აქ და ბრავო ირა, ბრავო და ორივე მაგარი ბიჭია, მარდალ გენაცვალე, არა უშავს. ფეხბურთია, წარმატებები, კაი ბიჭი ხარ, კიდევ გიხილავ შოდა 1-1-ზე ფეხბურთია. ირას მიულოცებ გადასვლა ძმაო. დამსახურებული, მშვენიერი. ყოჩა, ვირცის ფორმა აცვია თან და იმენა აი რაღაცნაირი იგროკია ბიჭო, აი თან უხეში, თან ტექნიკური. მევასება რა. აი გულშემატკივარია პირველად მოსული შოდა 1-1-ზე ფეხბურთში და რას იტყვი აბა თუ მოგწონს ასეთი YouTube პროექტს თუ უგულშემატკივრებ და რას იტყვი ზოგადად სიტუაციაზე? რავი, მე თვითონაც ფეხბურთელი ვარ, რავი, მომწონს. აა, ფეხბურთი სად თამაშობ? აქ არ ვთამაშობ, ესპანეთში ვთამაშობ. ესპანეთში? ვამოს, ვამოს. მერე მოდი ძმაო და ესპანური იყვნენ აქ ბიჭები. ესპანეთიდან ჩამოსულები ლეგიონერები. წარმატებები. გენაცვალე ასევე ძმაო, სათამაშო ისეთ უკვე. ალკობენდაში. მშვენიერი ძმაო. მადრიდის ერთ-ერთ გუნდში. წარმატებები ძმაო. გაპსპორტზე არ ხარ დარეგისტრირებული? არა, ეხლა გავიგე პირობები. მართლა? შეიძლება რო დარეგისტრირდე, მერე პრემიერ ლიგაში უკვე ტოპში გაიჩირდე ძმა. გენაცვალე წარმატებები აბა. კოპა, გაგვეცანი, ნახევარფინალში ხარ ძმაო. კი გაგიჭირდა ეხა პირველ. ეხა მგონია რომ შეიძლება უფრო გაგიადვილდეს, მაგრამ ტორფინაჭიმს ეხა მოწინააღმდეგე ცოტა რთული იქნება. ეს შოდა ერთ-ერთი ფეხბურთია, ზოგადად ფეხბურთში ჩართული ვარ, ხო, დიდი ხანია ფეხბურთში ჩართული ვარ. 10 წელია სამოყვარულო ლიგას ვთამაშობ, იმიტომ რომ 17 წლის რო ვიყავი, მოვიტეხე ყველაფერი რაც არსებობდა. გამოცდილება კოჭი, მხარი, ბეჭი, ყველაფერი. ეხა მასტერ ლიგას ვთამაშობ. მშვენიერი. და ვერთობით რა. ანუ შოდა ერთ-ერთი ფეხბურთი ხო, საყურებლადაც სასიამოვნოა, აქ ყოფნაც სასიამოვნოა, გამოცდილება ძალიან მაგარია, უბრალოდ კომუნიკაცია ის რაც აქ არის. გენაცვალე ძმაო. ყველაფერი. წარმატებები ეხა ნახევარფინალში. ტორფინ, როგორ ხარ აბა, ვნახეთ, მშვენიერ ფორმაში ხარ სხვათა შორის, ნორმალურად კარგად ყველაფერი, ცოტა დაღლილობა ეხა არის, არა უშავს. საშინელ ფორმაში რა შვები საერთოდ აბა ეხა ამ პერიოდში თამაშობ, რას აკეთებ? მასტერ ლიგას ვთამაშობ, მაგრამ რო გითხრათ რომ ჩემი ფორმით კმაყოფილი ვარ, მოგატყუებთ, იმიტომ რომ საშინელ ფორმაში ვარ. მაგრამ ვცდილობ რა, როგორც შენ თქვი წეღან, სულ იხოდებაო და ერთხელ რომ მოხვალ, ერთხელ რომ მოხვალ თქვი რომ კი ხო, კაი ფორმაში ვარ, ცოტა კაი ფორმაში ვარ. არ ვარ და ხო არ მოგატყუებთ. გენაცვალე წარმატებები. ტორფინა კაი კაცია, კაი ფეხბურთელია და წავიდა, აბა წავიდა. გავამხნევოთ რა, გავამხნევოთ რა. გავამხნევოთ. ტორფინ, ტორფინ, წავიდა. შორიდან შევდა. გთხოვთ მეგობრებო, რომ გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, დაგვეხმარეთ განვითარებაში, რომ ბევრი შეჯიბრი გაკეთდეს და ბევრ ადამიანს მიეცეს თავის გამოვლენის საშუალება. ახლა კი კოპალას შეტევა წავიდა, წავიდა, ჩვენ კოპალას დარტყმაც ვნახეთ მეოთხედფინალში და მაგარი დარტყმა კოპალასაც. ბრავო, კაი მოძრაობები. ბრავო! და ეს აღნიშნე კაი დარტყმა აქ მეთქი და 1-1, 1-1. რავი, გავუშვათ სამამდე თუ როგორ ვართ? კიდე სამამდე ვარ, გულშემატკივრები რა აქტიურები არიან, ითხოვენ, ითხოვენ. ტორფი, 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 ტორფი. თუ გაიტანს გადავა ტორფინა, ვნახოთ რა შემოგვთავაზებს. ვაუ! ვაუ! არ დაარტყა ბიჭო. აუ! აუ! ბრავო, ბრავო, ბრავო. 1-1-ია მეგობრებო. ო, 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 თამაშო, თამაშო, თამაშო. და 2-1-ია, გაუმართლა კიდე და კარგი იყო, კაი ცაცია, კოპალა, ყოჩაღ. 2-1, 2-1. გულშემატკივრები, კაი გაგდება! აქ უკვე გამძლეობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს. მარჯვენათი დარტყმა გაუჭირდება კოპალას სავარაუდოდ და ბრავო მივარდა და მიულოცოთ კოპალას, ბრავო, აი ყველა ცაცია. ხო გითხარი რომ გახურდი მეთქი და კარგად ტორფი შეგენაცვალე ძმა, არა უშავს. ცუდად წაიქცა ტორფინა, არა უშავს, მშვენიერი პერფორმანსი, მშვენიერი შოუ დადე, კაი ბიჭი ხარ და ეხა ძმა, ცოტა ხანში უკვე დავიწყოთ მე და შენ ვარჯიშები და მოაზე ხარ რა, მოვიხოდოთ ისე როგორც საჭიროა რა. მეორე ნახევარფინალი პეტრე და ირაკლი. როგორც პირველი ნახევარფინალი, ასევე მეორე ნახევარფინალი იქნება ძალიან მაგარი. ორ გოლამდე ვიწყებთ, ვნახოთ. წავიდა პეტრე, პორტუგალია. წავიდა. ისე საინტერესოა ირაკლი ვის გულშემატკივრობს მსოფლიოზე, ბრავო ირა, ბრავო ირა. ირა ვის გულშემატკივრობ? მსოფლიოზე ვის გულშემატკივრობ? ზოგადად არგენტინას, მაგრამ წელს ბრაზილიას. ანუ ზოგადად არგენტინას გულშემატკივრობ და წელს ბრაზილიას და ისე ლივერპულის საინტერესო, აი ისე ლივერპულის ფანი. აი მიქსი ძმაო. საღო ძმა. წავიდა ირა, წავიდა, კაი ბიჭია ირა, კაი ფეხბურთელია. მივარდა აქ პეტრე და ო რა ბონდა შემოგთავაზა ირამ. ავითამაშე. წავიდა პეტრე, პეტრე შეტევა. ბრავო, კაი მოძრაობები! აი ვერ მოდო, ვერ მოდო ფეხი. თამაშო აგრესიულად მივიდა ეხა ირა, მაგრამ შეიძლება, ო! ვნახოთ, ძალიან მაგარი შეჯიბრი გვაქვს დღეს, დაძაბული, ტექნიკური ყველაფერია. არ დაგვირტყა კიდეც უმოძრაობა, რატო არ დაარტყა და ვნახოთ, ეხა დაარტყავს და ბრავო! ბრავო ეს რავი, აუღებელი იყო ყოჩაღ. ძალიან კაი გოლი იყო. არ ვიცი, ვნახოთ. კარგი იყო თუ გავა დასარტყმელზე. ერთი გაწევა უნდა. მაგრამ ძირითადად, ო, ეხა თუ ამან აქედან. ო. ბრძოლა, ბრძოლა. ბრავო! ო! ვაუ! ყოჩაღ ირა, ყოჩაღ. ილოცავ ფინალში გადასვლა პეტრე. გენაცვალე ძმა, ჩემი ძმა ხარ. კაი ბიჭი ხარ. შო და ერთიერთზე ფეხბურთის მხარდამჭერი არის გაპსპორტი მობილური აპლიკაცია, აუცილებლად დარეგისტრირდით. ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია დარეგისტრირება. საჯი ხარ, მწვრთნელი ხარ, ფეხბურთელი ხარ, გულშემატკივარი ხარ. მიუთითებ შესაბამის სტატუსს, დარეგისტრირდები და შექმნი შენ ანგარიშს და დაადებ ვიდეოებს, ფოტოებს და შეიძლება სამსახური იშოვო მაგით. დაგირე კონ გუნდები არიან დარეგისტრირებულები, მწვრთნელები არიან, აგენტები არიან და მოკლედ ძალიან მაგარი რამეა და მეც იქ ვარ რა და გელოდებით. და ასევე დღევანდელ შეჯიბრში მხარი დაგვიჭირა სპორტსპეის ჯორჯიამ, აი ასეთი ეკიპირება ჩამაცვა. ძალიან დიდი მადლობა სპორტსპეის ჯორჯიას. გადადით Facebook-ზე მიწერეთ, იქნება აღწერაში ბმული, გამოიწერეთ და მოკლედ ყველას მადლობა, ვინც შო და ერთიერთზე ფეხბურთს ეხმარება რა და შო და ერთიერთზე ფეხბურთში იქნება ყოველთვის ჯანსაღი პროდუქტი იქ შემოვა ამ კონტენტში, ასე ვთქვათ, ეს არის ჩემი მთავარი მოტივი და გელოდებით ყველას, ვინც ფიქრობთ, რომ თქვენი პროდუქტი არის ჯანსაღი და მისაღები ყველასთვის. ახლა კი გადავედით ფინალზე. დაისვენე ცოტა ხანი და აი ფინალში ხარ დღეს შო და ერთიერთზე ფეხბურთის. ერთი კაცი ჩაგვეხსნა, დაგირეკე შენ და სიამოვნებითო ეგრევე დათანხმდი და აგერ ფინალშიც ხარ და აბა როგორ სიამოვნებს ხო, მაგათ მომწონს ძმა ეს საქმე რასაც აკეთებ, იმიტომ რომ ქართული YouTube-ზე სპორტული კონტენტი ცოტა რთული არის და შენ რო ამას აკეთებ და ცდილობ მაგარი დასაფასებელია ძმა. კი, ნამდვილად რთული არის და მეც მიხარია რომ შენც ესეთი გახარებული ხარ, აქ სიამოვნებს ეს თამაში და წარმატებები ფინალში ძმა. გენაცვალე და კოპალასაც გავესაუბროთ, კოპალ. დაიღალე ეხა გეტყობა მაინც, მაგრამ ნუ რა გამოთიშა? კაი დებიუტია რა. ფავორიტი ხო, ტორფინა გამოთიშე. შევაფასებ მაინც. ხო და ჭკვიანურად თამაშობ, გეტყობა. დარტყმაც გაქვს, მოძრაობაც შეგიძლია, ანუ ფიზიკა ისე შეიძლება ვერ მოგყვება, მაინც ერთიერთზე თამაში ძალიან რთულია და შენი ემოციები გაგვიზიარე ეხა და რა მოლოდინი გაქვს ფინალში და რამე ტაქტიკა თუ გვაქვს შენი ეხა? ტაქტიკა ყოველი მოძრაობის დროს უნდა განსაზღვრო, გადაეწყო რა, ეგ თავიდან ვერ განსაზღვრო რა. ხო, ნუ ხო და შეიძლება უცებ ერთი იფიქრო, მაგრამ ეგრევე შეცვალო რა მოძრაობიდან გამომდინარე. ამიტომ რა განსაკუთრებული ტაქტიკა არ მაქვს, მაგრამ რახან ფინალამდე მოვედი, ფინალი ყველგან ერთი თამაშია და ამიტომ ბოლომდე ვიბრძოლებ. ნახოთ რა გამოვა. ბაზარი არა. მეტოქეს მაგარი ბიჭია და წარმატებები შო და 1-1. გენაცვალე შენც წარმატებები ფინალში და დავიწყოთ კი. შო და 1-1-ზე ფეხბურთის ფინალი კოპალა და ირაკლი. რავ, მაგარი ბიჭები ძალიან და წავიდა კოპალა იწყებს შეტევით. წავიდა კოპალას შეტევა, გავამხლევოთ ბიჭები, მეგობრებო. წავიდა, ვნახოთ კოპალას კაი დარტყმები აქვს. ირაკლი ისეთია რა, ცქიფინაც არის. კაი დაცვასაც თამაშობს აგრესიულს. საინტერესოა, ძალიან კაი ფინალი გვაქვს დაძაბული და ბრავო ირა მარტივად და ბრავო, შეასრულა. წავიდა კოპალას კაი დარტყმა აქვს. საციებს ზოგადად ყველას თითქმის დაყენებული დარტყმა აქვს. ჩემი დაკვირვებით. ვინმე თუ მეწინააღმდეგებით, დამიწერეთ კომენტარებში. აა, კარგია კოპალა, ვნახოთ თუ გავა დასაქმებული და ირა ძალიან კარგ დაცვას ეთამაშება და ვოუ, რა კაი ჩანაფიქრი იყო და აი ამ ტაქტიკაზე ვკითხე წეღან კოპალას. შეიძლება უცებ გატენოს. ვნახოთ ირა. ვა და რეინბოუ და არ გავიდა ბიჭო, არ გავიდა რეინბოუ. კაი მოძრაობა. ოუ. მოძრაობები, ბრაზილია. მაგრამ ეს საქართველოა, მეგობრებო, ეს საქართველოა. ბრავო, არ და აი რამ და კარგად დაუსხდა ბიჭო. ბიჭო, ვოუ. ირაკლი ურტყავს პენალტს. თუ გაიტანს გამარჯვებულია, თუ ვერ გაიტანს გრძელდება თამაში. წავიდა. დაუღო რომა. წავიდა კოპალას შეტევა მარჯვენა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. შოდა ერთ ფეხბურთს კაი მეკარეები ყავს ძალიან და ირას შეტევა, ბრავო, მშვენიერი და ბიჭო, ბიჭო. რა ბონა კოპალას შეტევა ახლა გოლი უნდა 1-0-ს ირა იგებს. ბიჭო, აუ რა კაი დარტყმა აქ მარჯვენაც ე. უკეთესი გამძლეობა აქვს, აშკარად, ბრავო, კაი აჩქარებები და აუ წყალბურთელი მეკარე ლუკა იღებს მაგარ ბურთს ძმაო და ფეხბურთის თამაში გინდა შენ მე მგონი, რა სიტყვი ძმა, ყოჩაღ ძმაო, ყოჩაღ. კაი ბიჭია ლუკა რა. ვა, კაი კოპალა ბიჭო, ვაიმე, ვაიმე, ეს რო გაეტანა, ვაიმე. ნახოთ აბა ირა, ძალიან ბევრი მცდელობა გვაქვს, აი გეუნები, გამოცდილია კოპალა, გეუნებით. გავიდა და ბრავო! აჩქარდა, აჩქარდა ირა და აპლოდისმენტები, ყოჩაღ. ოპა, გენაცვალე ძმაო. წარმატებები და ირა, ვილოცავ გამარჯვებას, ძმაო. დღევანდელი ძალიან მაგარი შეჯიბრის გამარჯვებული ირაკლი, გილოცავ ირა. გამარჯვებას. გაბსპორტიდან 100 ლარიანი ვაუჩერი, ეს დამსახურებული. მადლობა გაბსპორტს. მადლობა ძმაო. და დღეს დავაჯილდოვებთ ასევე მეორე ადგილოსანს კოპალას Sport Space Georgia. მეგობრებო, სპორტული მაღაზია, ონლაინ მაღაზია. მადლობა Sport Space Georgia-ს. აი ეს შენ კოპალ, წყლის ბოთლია, გრიპსოკია და ეს ცხვირზე გასაკეთებელი ჰაერის იმას ჭირდება სუნთქვაში და ვაუჩერები, 20%-იანი ვაუჩერები არის Sport Space Georgia-ს, ასევე Xbox Georgia აქვთ, ძალიან მაგარი რაღაცეები აქვთ. მოკლედ ეს ვაუჩერები შენ და მადლობა. მეორე ადგილოსანიც დასაშუქრებულია. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. აუცილებლად გთხოვთ მეგობრებო, რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონეთ ვიდეო. პირველად არის საქართველოში, რაც შემიძლია ვაკეთებ. ყველას სიამოვნებს, რაც მთავარია, გასაგებია, მაგრამ მხარდაჭერა ჭირდება პროექტს, რომ განვითარდეს და მთელი საქართველო მოვიარო, ყველა კუთხიდან, ყველა ქალაქიდან წერენ და მეც ძალიან მინდა, მაგრამ რა ვქნა, რესურსი ჯერჯერობით არ არის. მადლობა გაბსპორტს მხარდაჭერისთვის. მადლობა Sport Space Georgia-ს დღევანდელი შეჯიბრის რო დაუდგა გვერდში. ახლა კი დაგემშვიდობებით, აბა დროებით.